შენობა არის არქიტექტორი იუსეს ანშტაუ შენობა იუსეს ანშტაუს გადაუტა დიდი ბაზობა უც შენობაში გაგენოს არქიტექტურული კონტროლი მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი პროექტია რომელიც ჩვენ გასულწელს ამ so I would like to thank აღნიშნული პროექტი ჩვენ გასულ წელს დაიწყეთ პოლონეთის საელჩოსთან ერთად და მიზნად ისახავს პოლონელი არქიტექტორების მიერ 19-მეოცე საუკუნეებში დაპროექტებული შენობა ნაგებობების ფასადზე სპეციალური საინფორმაციო დაფების განთავსებას, რათა თითოეულმა ტურისტმა, თითოეულმა ჩვენმა თანამოქალაქემ, ვიზიტორმა იცოდეს იმის შესახებ, თუ ვის მიერ არის თავის დროზე შექმნილი სათურის ნაგებობა. მნიშვნელოვანია ის, რომ ესეთი 17 ობიექტი გვაქვს ჩვენს ქალაქში, სუკოლა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და მათ უვლით და სპეციალური მზრუნველობა ჭირდება იმისათვის, რომ ერთის მხრივ ეს მემკვიდრეობა შევინარჩუნო და მეორის მხრივ მოხდეს მათი მომავალი თაობებისთვის გადაცემა ისეთნაირად, რომ იქნას მათი კულტურული ღირებულებები და ფასეულობები შენარჩუნებული. დღეს რიგით მეორე შენობა, სადაც TBC ბანკია განთავსებული და შესაბამისად მათი თანამონაწილეობით მოხდა ამ პროექტის განხორციელება და ვაგრძელებთ ამ პროექტს, რათა სხვა შენობანაგებობებზეც მოხდეს შესაბამისი საინფორმაციო დაფების გაგზავნა. ჩვენთვის სიმბოლურია დღეს მემორიალური დაფის გახსნა და როგორც აი ამ დარბაზში ხედავთ, ძალიან ბევრი ცნობილი თბილისის თუ ბათუმის შენობა არის დაპროექტებული პოლონელი არქიტექტორების მიერ და სხვადასხვა ჩვენი შენობაც დღეს მემორიალური დაფის გახსნას ამ პროცესს უკავშირდება, ჩვენი მარჯანიშვილის შენობაც, ჩვენი სათაოფისიც არის აშენებული ცნობილი პოლონელი არქიტექტორის მიერ და ჩვენ გოთრეს გავს ამ აღნიშნას ვაკეთებთ და ალბათ სიმბოლურია ეს ყველაფერი და დღეს ჩვენ ქონდა საუბარი და პრეზენტაციის დროს ითქვა, რომ თუ ბოლო 150 წელია რომ არსებობს საქართველოს და პოლონეთის შორის ესეთი კავშირები და მართლაც ესეთი ცნობილი შენობები აგებული არის პოლონელი არქიტექტორების მიერ, ჩვენ გამოთქვა დიცურულს და ალბათ მოლოდინის გაგვაჩნია, რომ მომავალ წლებშიც გაგრძელდება ეს თანამშრომლობა და ბევრ ასე ვთქვათ დიდ მილიონიან და დიდ ინვესტიციებს ვიხილავთ პოლონელის ბიზნესმენებისაგან. Today we have ეს ჩვენ ძალიან საინტერესო ღონისძიება გვაქვს თბილისში მცხოვრები პოლონური საზოგადოებისთვის. ჩვენ ვიხსენებთ პოლონელ არქიტექტორს, რომელმაც დააპროექტა შენობა, სადაც ამჟამად TBC ბანკის სათავო ოფისია განთავსებული. ეს შენობა ერთ-ერთია იმ მრავალ ნაგებობას შორის, რომელთა ავტორებიც პოლონელი არქიტექტორები არიან. მათ შორის არის რუსთაველის თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, უზენაესი სასამართლო, თბილისის კონსერვატორია. პოლონეთის საელჩოს სურვილი ათასობით პოლონელ ტურისტს შორის, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან, ვაჩვენოთ პოლონური ნაწილი თბილისში. სურს მადლობა გადავუხადო ქალაქ თბილისის მერიას და TBC ბანკს ამ პროექტში მონაწილეობისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ პოლონური კულტურული მემკვიდრეობის აღნიშვნას საქართველოში.